Wikileaks-ის მიერ გავრცელებული საიდუმლო ჩანაწერების კიდევ ერთი ახალი დეტალი. Ახალი ანგარიშები, რომელიც ადასტურებს, რომ რუსეთი საქართველოს 2008 წლის ოკუპაციამდეც ბომბავდა. Ეს არის ამერიკის საელჩოსა და ადმინისტრაციის მიმოწერა, რომელშიც ამერიკელ დიპლომატებს გაეროს წარმომადგენლებთან პირადი საუბრის დეტალები აქვთ აღწერილი. Საუბარი შეეხება 2007 წელს 11 და 12 მაისის ღამეს, რომელსაც რუსული ვერტმფრენები კოდორის ხეობაში დევნილი მთავრობის შენობას ბომბავდნენ. Თავდასხმაში მონაწილეობდა ერთი ან უფრო მეტი ვერტმფრენი, რომლებმაც რაკეტა ესროლეს აფხაზეთის დევნილი მთავრობის წარმომადგენლობას. Ხმელეთიდან გასრულილი ჭურვებით კი მიმდებარე ტერიტორიაზე სხვა სამი ზნეები დაბომბეს. დიპლომატთა წერილებში მითითებულია, რომ გაეროს გამომძიებლები რუსეთს პირდაპირ არ დანაშაულებენ, მაგრამ ეთანხმებიან ქართველებს, რომ შეტევის განხორციელება მარტო რუსეთს შეეძლო. საიდუმლო მასალები 2001 და 2002 წლებსაც ეხება, როდესაც ბანკის ხეობა დაიბომბა. ეს არის ვიკილიქსის მიერ გავრცელებული კონფიდენციალური მიმოწერის კიდევ ერთი ნაწილი.